ათონის საკრებულოში დღეს მომავალი წლის ბიუჯეტზე უმსჯელეს დეპუტატებმა ამჯერად 2014 წლის ჯანმრთელობის და სოციალური დაცვის პროგრამები, ასევე კეთილმოწყობის პროექტები განიხილეს. ცნობილია, რომ მომავალ წელიწად ქალაქის მერია მარტოხელა მოხუცების ბინაზე მოვლასა და ცჰეპატიტის მკურნალობის ხელშეწყობას გეგმავს. რა შენიშნები გამოთქვეს არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებმა ბიუჯეტის პრიორიტეტებთან დაკავშირებით, თამარ კიკნაძე მოგითხრობთ. მომავალი წლის მერის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის პროგრამების 6 მილიონიანი დოკუმენტი საჯარო განხილვა დღეს მხოლოდ 15 წუთს გაგრძელდა. სხდომას, რომელიც 25 წუთის დაგვიანებით დაიწყო, 7 ადამიანი ესწრებოდა. მათ შორის იყვნენ მომხსენებლებიცა და საკრებულოს დეპუტატებიც. პროცესს არც არასამთავრობო ორგანიზაციები ესწრებოდნენ და არც შენიშვნები გამოთქმულა. გვაქვს ახალი პროექტები, ეს არის ცჰეპატიტის სკრინინგის პროგრამა, რომელიც საკმაოდ მნიშვნელოვანი პროექტია და ახალია და ეს ეხება ძირითადად 0-დან 57,000-მდე სოციალურად დაუცველი მოსახლეობას. ხლეობის 18-დან 50 წლის ასაკის ჩათვლით მათ ჩაუტარდებათ უფასო კვლევები. ასევე გვაქვს ახალი პროექტი, ეს არის შინმოვლის პროგრამა. ჯანდაცვის კუთხით ეს არის მოხუცებულთა შინმოვლა, რომლებიც დაავადებული არიან ქრონიკული დაავადებით. ჯანდაცვის პროგრამებში მე ვთვლიდა ჩვენ მაქსიმუმი გავაკეთეთ. კიდევ მეორებ ძალიან დიდი მადლობა მინდა ვთქვა მერიის შესაბამის სამსახურს, როგორც ყოველთვის გამართული, კარგად მომზადებული პროგრამებისთვის. გაცილებით მეტი დაინტერესებული პირი ესწრებოდა კეთილმოწყობის პროექტების ბიუჯეტის განხილვას. 65 მილიონი ლარისაგან შემდგარი პროექტით პრიორიტეტად წელსაც მიწისქვეშა კომუნიკაციების და კომუნალური ინფრასტრუქტურის მოწესრიგება დასახელდა. ჭაობის ტერიტორიაზე დაიწყება ასე ვთქვათ, საკანალიზაციო და სანიაღრო სისტემის კეთილმოწყობა. მესამე სექტორმა წარმოდგენილ პროექტში შემოერთებული ტერიტორიების იგნორირება გააპროტესტა. საკრებულოს წევრის ვაჟა ვერულიძის შენიშვნები საპროექტო ხაშთაღრიცხვის ბუნდოვანებას შეეხებოდა. დეპუტატის განცხადებით, შესყიდვებისთვის გათვალისწინებულ თანხებში არ იკითხება ხარჯები, რა მომსახურებებს მოიცავს. მაგალითად, თუ კი ბოძების შეცვლისთვის არის საჭირო 830,000 ლარი პირობითად, ეს 830,000 ლარი რამდენად არის ამისთვის საკმარისი, ან ზედმეტი ხომ არ არის? ანუ რამდენად სწორად არის გაკეთებული ის დოკუმენტაცია, რომელზეც შეკვეთა იქნა მიცემული. ჩვენ გვაქვს მაგალითები არაერთი იმის დასასაბუთებლად, რომ სწორედ პრობლემა სახარშტოხარისო დოკუმენტაციის შედგენაში იყო და სამუშაოები ამიტომ სათანადოდ ვერ შესრულდა. არ არის გათვალისწინებული შემოერთებული ქალაქის ნაწილები, იქ რა პრობლემები არის და საერთო ჯამში არ არის ბიუჯეტი დამყარებული ანალიტიკაზე, სტატისტიკაზე. პრიორიტეტები არ არის სწორად გამოყოფილი, პასუხები კითხვებზე, რომელიც ჩვენ გაგვაჩნია, არ არის რა თქმა უნდა დამოკმაყოფილებელი. შევეცდებით, რომ ეს თანხა მთლიანად გადავანაწილოთ, მთლიანად ბათუმის ტერიტორიაზე. ჩვენ დავიწყეთ უკვე რამოდენიმე თვეა სამხარეულოს ექსპერტიზის დასკვნის გარეშე არცეც სამუშაოს არ ღებულობთ. 2014 წლის ყველაზე ძვირადღირებულ მიმართულებას კეთილმოწყობას შენიშვნები არც სხვა პროექტებთან მიმართებაში დაკლებია, თუმცა საკრებულოს ინფრასტრუქტურის კომისიის თავმჯდომარემ განაცხადა, რომ დოკუმენტის დამტკიცებისას კომისია ცვლილებების მხარდაჭერას არ აპირებს. კომისია მოუწონა ეს ყველა წარმოდგენილი პროექტები და ჩვენ შევალთ საკრებულოს კომისიაზე, რომ ეს საკითხები იქნას განხილული და მიღებული გადაწყვეტილება. ერთ-ერთი აქტუალური თემა იყო მეწენწალა ცხოველების მოვლა პატრონობის საკითხიც. აღინიშნა, რომ ცხადდება 6-თვიანი ტენდერი, რომელში გამარჯვებული კომპანიაც მათი მოვლის პასუხისმგებლობას იტვირთებს. კურნალობის შემთხვევაში ცხოველებს სპეციალური დაღი დაესმებათ, გამოვლენილ მდგომარეობაში კი მათი მიძინება მოხდება.